აქამდე როგორ ელასტიურობაზეც საუბრობდით, იყო ძირითადად დაკავშირებული ერთ საქონელთან. ანუ თქვა თუ ვიტყოდით რომ გვაინტერესებს რაღაც საქონლის მოთხოვნის საფასო ელასტიურობა, იგულისხმებოდა ამ საქონლის რაოდენობის ცვლილება შეფარდებული ფასის ცვლილებასთან. და ახლა მოდი ვისაუბროთ მოთხოვნის ჯვარედინ ელასტიურობაზე. და ნუ ბევრნაირად ამბობენ ხოლმე ამას, თქვათ საფასო მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა. მოთხოვნის ჯვარედინი ფასის ელასტიურობა. ბევრნაირად წერენ მოკლედ, მაგრამ უბრალოდ მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა ვთქვათ და ინგლისურადაც დავწერ, ეს არის cross elasticity of demand. და შემოკლებით არის CED, cross elasticity of demand. და მოდი წარმოვიდგინოთ, თქვათ, ორი ავიაკომპანია. თქვათ A1 და A2. და დაუშვათ, რომ აბსოლუტურად ერთნაირი არის თავიდან ყოველ მხრივ, ანუ ერთნაირი თვითმფრინავები აქვს, ერთნაირი მომსახურება აქვს, ყველაფერი ერთნაირი აქვს. ძალიან გამარტივებულ მოდელს ვაკეთებთ ამჯერად და დაუშვათ, რომ რაღაც ერთი ქალაქიდან მეორე ქალაქში წინ და უკან ფრენა ჯდება, თქვათ, $1000 და მოთხოვნა არის, თქვათ, 200 ადგილზე დღეში სიტყვაზე. და ორივესთვის ასეა. ანუ რადგან ორივე ერთნაირია, ორივე ერთნაირად აფასებს ამ გზავრობას და ერთნაირი არის მოთხოვნა ორივეს შემთხვევაში. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ პირველი ავიაკომპანიისთვის ასეთი ცვლილება მოხდა და ფასი გაიზარდა $50. ესე იგი, ფასი გაიზარდა $50 და მოდი ვნახოთ პროცენტული ცვლილება რა არის მაშინ ამ ფასის, ოღონდ გავიხსენოთ, რომ გვჭირდება დავთვალოთ შუა, ანუ საშუალო რა არის, შუა წერტილი რა არის ამ ორ ფასს შორის და მაგის მიხედვით დავთვალოთ როგორია პროცენტული ცვლილება. პროცენტული ცვლილება იქნება, 50-ით გაიზარდა და უნდა შევაფარდოთ ამათ საშუალოსთან, რაც არის 1025. მოდი ვნახოთ რამდენი იქნება ეგ 50 გაყოფილი 1025-ზე. დაახლოებით 4.9% გამოდის ეს. ესე იგი, ეს არის მიახლოებით 4.9%. და რას გამოიწვევს ეს? თუ ამ ორ ავიაკომპანიას ყველაფერი ერთნაირი აქვს აბსოლუტურად და ამ დროს ერთ-ერთი გაძვირდა, მაშინ მოთხოვნა აღარ იქნება დიდად ამ ავიაკომპანიის ამ კონკრეტულ ფრენაზე, ანუ ეს მოთხოვნა წავა 0-ისკენ, ანუ 0 გახდება. ძალიან გამარტივებული მოდელი გვაქვს, ხო? და მთლიანად ამის მოთხოვნაც გადმოვა აქ, ანუ 200-დან 400-ზე გადავალთ. რა თქმა უნდა, აქ შეიძლება იმაზე დავიწყოთ ფიქრი, რომ კი, მაგრამ ამ ავიაკომპანიას აქვს მაგდენი ადგილი და ასე შემდეგ, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ აქვს, ჩავთვალოთ, რომ ძალიან მარტივი მოდელი არის ეს. იმიტომ რომ თავარი მესიჯი რაც არის ამ ყველაფრის გარჩევის არ საჭიროებს დამატებით რაღაცების გათვალისწინებას. და მაშინ ვნახოთ, როგორი იქნება მოთხოვნის ცვლილება ამ მეორე ავიაკომპანიისთვის. ესე იგი, 200-ით გაიზარდა და უნდა გავასაშუალოთ საწყისი და საბოლოო, ანუ 300-ზე უნდა გავყოთ, რაც არის დაახლოებით 67%. და ახლა შეგვიძლია დავთვალოთ A2-ის ბილეთების CED, ანუ cross elasticity of demand, ანუ მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა, A1-ის ბილეთების ფასის მიხედვით. და ვნახოთ რა იქნება ეგ. ეგ იქნება, ანუ სტანდარტულად როცა ერთი პროდუქტისთვის ვთვლით, ერთი საქონლისთვის ვთვლით ელასტიურობას, უბრალოდ ზემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება მოთხოვნილ რაოდენობაში და ქვემოთ გვაქვს მოთხოვნისას როცა ვთვლით. და ქვემოთ გვაქვს პროცენტული ცვლილება ფასში. ამჯერად, რადგან ჯვარედინ ელასტიურობაზეა საუბარი, გვაქვს მეორე პროდუქტის ცვლილება, პროცენტული ცვლილება მოთხოვნილ რაოდენობაში, რაც არის 67%. და ქვემოთ გვაქვს პირველი პროდუქტის, პირველი საქონლის ფასის ცვლილება, პროცენტული ცვლილება და დაახლოებით 5% იყოს, მოდი, რეალურად. მიახლოებით 5%-ია ეს. რაც, თუ გავყოფთ 67-ს 5-ზე, იქნება დაახლოებით, კი არა და, კარგი დაახლოებით მივაწერ, რადგან აქ დაახლოებით მიწერია, თორე 67 5-ზე ზუსტად არის 13.4. მაგრამ რადგან ეს მიახლოებითაა, ესეც მიახლოებით იყოს. ესე იგი, მივიღეთ ასეთი ჯვარედინი ელასტიურობა, რაც საკმაოდ დიდი რიცხვია, საკმაოდ ელასტიური გამოვიდა, ხო? იმიტომ რომ 1-ზე გაცილებით მეტია და ზოგადად ასე არის მოსალოდნელი.
თუ გვაქვს ერთმანეთის კარგი შემცვლელი საქონელი, ანუ თუ კარგი ჩამნაცვლებელია ერთი საქონელი მეორესი, მაშინ ძალიან დიდი იქნება მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა. და ანუ შეგვიძლია მოდი დავწერ კიდეც, რომ თუ გვაქვს თითქმის იდეალური ჩამნაცვლებელს დავწერ ამჯერად, სულ შემცვლელს ვამბობ ხოლმე და ორივეს ამბობენ. თუ გვაქვს თითქმის იდეალური ჩამნაცვლებელი, მაშინ ჩვენი CED, ანუ ეს მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა მიდის უსასრულობისკენ, რაც რეალურად გულისხმობს იმას, რომ ძალიან იზრდება. ანუ მართლა აბსოლუტურად იდენტური თუ არის ყველაფერი და უცებ მე ეს ერთი თეთრით გაძვირდა და ძალიან მათემატიკურ სამყაროში თუ ვართ, შეგიძლია ჩათვალო, რომ კიდევ უფრო პატარა პროცენტზე გაყოფ რაღაც აი ამ დიდ პროცენტს და კიდევ უფრო დიდ რიცხვს მიიღებ. ახლა მოდი გავაკეთოთ ცოტა განსხვავებული მაგალითი. რეალურად ეს მაგალითი იყო ჩამნაცვლებლებზე, ხო? ახლა მოდი იყოს შემავსებლებზე, რაც არის complement, ხო? თქვათ გვაქვს რაღაც ელექტრონული წიგნები. მოდი ინგლისურად დავწერ, იმიტომ რომ ეგრე უფრო მიჩვეული ვართ ისედაც. e-book-ები გვაქვს და გვაქვს რაღაც Kindle-ით, თქვათ რაღაცა e-reader, რომელიც კითხულობს ამ e-book-ებს. და დაუშვათ მოთხოვნა არის ესეთი ამ e-book-ებზე, ესე იგი, მოთხოვნა არის თქვათ 1000 პირობითა და რაღაც დროის ერთეულში 1000 ყიდულობენ და ამ მოკინდლო აპარატის მოწყობილობის ფასი არის თქვათ $100. ახლა დაუშვათ მოხდა ცვლილება და გაიაფთა ეს e-reader და გახდა $80. ანუ ესე იგი -20 არის ცვლილება ფასში. რადგან შემავსებელი საქონელი არის ეს ამ e-book-ების და რადგან გაიაფთა ის მოწყობილობა, რითაც კითხულობ ამ e-book-ებს, მოსალოდნელია რომ გაიზრდება ხო ამათზე მოთხოვნა. და გახდება თქვათ გახდა 1100. ესე იგი გაიზარდა 100-ით. ამ შემთხვევაში რა სურათი დაგხვდება? მოდი დავთვალოთ. ესე იგი ზემოთ გვექნება პროცენტული ცვლილება. ისევ გვაინტერესებს აი ამ e-book-ების პროცენტული ცვლილება, მოთხოვნა, როგორ შეიცვალა. ესე იგი პროცენტული ცვლილება e-book-ების Q-ში, ანუ რაოდენობაში და ქვემოთ პროცენტული ცვლილება e-reader-ის ფასში. და მოდი დავთვალოთ. ესე იგი ზემოთ გვაქვს 1000 და 1100, ამათი საშუალო იქნება 1050. ანუ 100-ით გაიზარდა და უნდა გავყოთ საშუალოზე 1050 გვაქვს აქ და ქვემოთ რა გვექნება? ანუ ამათი საშუალო 90 და შემცირდა 20-ით, ხო? ესე იგი საინტერესო ფაქტი აქვე, რომ როცა გვაქვს შემავსებელი საქონელი, ან შემავსებელ საქონელზე როცა ვითვლით ჯვარედინი ელასტიურობას, მივიღებთ უარყოფით სიდიდეს. ესე იგი შემცირდა 20-ით, ანუ ეგ მინუს რიცხვი გვაქვს და მაგითო და საშუალო ამ ორის არის 90. და მოდი დავთვალოთ რას უდრის ზემოთ რა გვაქვს, ქვემოთ რა გვაქვს. ესე იგი ზემოთ გვაქვს 100 გაყოფილი 1050-ზე, რაც არის დაახლოებით 9.5, კარგი, დავტოვოთ ესე იგი 0.095. მოდი პირდაპირ გავყოთ ეს -20, ანუ მინუსს დავიმახსოვრებ. უბრალოდ 2/9-ია ეს, ხო? გავყოთ 2-ზე და გავამრავლოთ 9-ზე. მივიღეთ დაახლოებით 0.53 და არ დაგვავიწყდეს მაინც მინუს ნიშანი, მას უბრალოდ წავშლი. მივიღეთ ესე იგი მიახლოებით -0.53. ანუ გამოგვივიდა უარყოფითი სიდიდე, რაც წააგავს კონკრეტული ერთი საქონელისთვის, როცა ითვლი როგორი არის მოთხოვნის ელასტიურობა ფასის მიხედვით, ხო? მაშინაც იღებ უარყოფით სიდიდეს. და ბოლოს ასევე კარგი შესამოწმებელია. მოდი ვნახოთ, თქვათ სრულიად დაუკავშირებელი პროდუქტი თუ ავიღოთ, თქვათ რაღაცა კალათბურთის ბურთი. თქვათ კალათბურთის ბურთის ფასი იყო $20 და ახლა გაძვირდა და არის $30. არანაირ კავშირში არ არის ეს რეალურად e-book-ებთან. ამიტომ ნულოვანი ცვლილება იქნება ამის მიხედვით ამ e-book-ებზე მოთხოვნაში და რეალურად ესე იგი გვექნება 0 შეფარდებული. ეს რა არის? 10-ით შეიცვალა, ამათი საშუალო არის 25 და 10 გაყოფილი 25-ზე არის 40%, ესე იგი 40% ქვემოთ და რეალურად მნიშვნელობა არ ქონდა, იმიტომ რომ მაინც 0-ია, ხო? რაც არ არის გასაკვირი. იმიტომ რომ ჯვარედინი ელასტიურობა, მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიურობა აქ იქნება 0, იმის გამო რომ რეალურად ერთმანეთთან კავშირში არ არიან ეს ორი. და როცა გვაქვს შემავსებელი საქონლები, მაშინ უარყოფით სიდიდეს ვიღებთ და როცა გვაქვს ჩამნაცვლებლები, მაშინ რაც უფრო ახლოს არიან ერთმანეთთან, რაც უფრო
ახლოს არიან იდეალურ ჩამნაცვლებლობასთან ეს პროდუქტები, მით უფრო უახლოვდება მოთხოვნის ჯვარედინი ელასტიკურობა დიდ რიცხვს.